მე სიცილიელი ვარ, კატანიაში დავიბადე. სკოლა რომ დაამთავრე, მშობლებმა მილანში გამამწესეს სამხედრო სემინარიაში სასწავლებლად. იქ ერთ-ერთმა მეგობარმა შემაყვარა ოპერა. მე რე ვოკალის პედაგოგთან მივედით. მონტეზანომ რომ მომისმინა, მირჩია ხმაზე სერიოზულად მემუშავა. Metropolitan Operis ყოფილი დირექტორი ედუარდ ჯონსონი 1947 წლის ერთ საოპერო სეზონს იტალიაში ატარებდა. მილანში იგი ცნობილმა ბარიტონმა ლუიჯი მონტეზანომ მოინახულა და სთხოვა, რომ იტალიელი ტენორისთვის მოესმინა. ჯონსონი ციამოვნებით დათანხმდა მეგობარს და მოისმინა თუ არა ჯუზეპე დი სტეფანო, გადაწყვიტა, რომ მას აუცილებლად დააკავებდა მისი თეატრის რომელიმე დადგმაში. Amasobashi meore msoplio omi daiqo, ramats momgherlis kariera odnav sheaperkha. Di Stefanos 1943 წლამდე სიმღერის საშუალება არ მისცემია. Მუსიკალური აგენტების დახმარებით მან იტალიის სხვადასხვა ქალაქებში სოლო კონცერტები გამართა და რამდენიმე მუსიკალური ალბომიც გამოსცა. ხოლო 1947 წელს ლა სკალას სცენაზე სიმღერა. Metropolitan Operaში კი Di Stefanos დებიუტი Rigoletto-ში შედგა. Gastrols gastroli წვიდა. Რომი, ნეაპოლი, ვენეცია, პარმა, ბოლონია, ბარსელონა. Ეს ის ქალაქებია, სადაც მომღერალი მალე შეიყვარეს. ლისეოს საოპერო თეატრის სცენაზე კი იგი ლეგენდარულ ვიქტორია დე ლოს ანხელეს შეხვდა. ესპანეთში მათი გამოსვლა მსოფლიო საოპერო სცენის ტრიუმფად მიიჩნიეს. Მე მხიბლავდა ისეთი დრამატული პარტიები, რომლებშიც იკვეთება ლირიული ტენდენციები. 1951 წლიდან დაიწყე აქტიური მუშაობა დრამატულ საოპერო როლებზე და ამ პლანის 10 მნიშვნელოვანი პარტიები მღერა ევროპასა და ამერიკაში. ამ პერიოდში მივიღე მონაწილეობა დოინცეტის ლუჩია დი ლა მერმურის პრემიერაში, სადაც პარტნიერობას მიწევდა ლეგენდარული მარია კალასი. Ჩვენი გამოსვლა ბერლინისა და რომის თეატრებში შედგა. სპექტაკლებს ჰერბერტ კარაიანი დირიჟორობდა. ის დღეები მართლაც დაუვიწყარია ჩემთვის. წარმოგიდგენიათ, პუბლიკამ 28-ჯერ გამოგვიყვანა სცენაზე. როდესაც დი სტეფანო მიგრძნო, რომ ძველებურად ვეღარ მღეროდა ოპერებს, გადაწყვიტა ძალები ოპერეტაში მოესინჯა. არჩევანში არც ამჯერად შემცდარა. Ამ ჟანრშიც არნახული წარმატება ჰქონდა. იგი ნაყოფიერ საკონცერტო მოღვაწეობასაც ეწეოდა. Თუმცა მან მაინც მოახერხა კვლავ დაბრუნებოდა საოპერო სცენას. კრიტიკოსების თქმით, მისი ხმა 70-იანი წლების დასაწყისში ძველებურად ჟღერდა. სცენაზე გამოჩენისთანავე მსმენელის მხრიდან იყო დაუსრულებელი ოვაციები და შეძახილები, რომ დი სტეფანო იყო, არის და იქნება მათთვის პირველი და უსაყვარლესი ტენორი.